ფეისბუკმა თავის საინფორმაციო ბლოგში განაცხადა კლაბჰაუსის ანალოგი, ანუ ლაივ აუდიო რუმები, ხელმისაწვდომი იქნება მილიონობით საჯარო ჯგუფისთვის, ხოლო მოგვიანებით, კონკრეტულად კი ზაფხულში, მილიარდობით მომხმარებლისთვის, ანუ ყველას, ვინც ფეისბუქს იყენებს, ხელმისაწვდომი იქნება აუდიოჩატები, რომელიც იქნება აუდიოქსელ კლაბჰაუსის ანალოგი, შესაძლებელი იქნება აუდიოჩატების შექმნა როგორც ჯგუფებში, ასევე მესენჯერში, კონკრეტულად ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენი მომხმარებელს ექნება უფლება გაერთიანდეს კონკრეტულად ერთ ჩატში, თუმცა როგორც ხედავთ, ფეისბუქმა უკვე გამოაქვეყნა ვიზუალი თუ როგორი იქნება კლაბჰაუსის ანალოგი ფეისბუქზე. კლაბჰაუსის მსგავსად მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება შექმნას რაღაცა კონკრეტული თემა და მომხმარებლებს, რომელსაც ეს თემა აინტერესებს, შესაძლებლობა ექნებათ შევიდნენ ამ აუდიო ჩატში და გამართონ საუბარი. კონკრეტულად უცნობია თუ რამდენ წუთიანი იქნება ეს შეხვედრები. გარდა ამისა, კიდევ ერთ-ერთი სიახლე, რაც იქნება კლაბჰაუსისგან განსხვავებით, ფეისბუკი მომხმარებლებს საშუალებას მიცემს თანხა გამოიმუშაოს, ანუ ფეისბუქში აცხადებენ, რომ მათ სურთ, რომ ფეისბუქზე გაჩნდნენ აუდიო ბლოგერები, მაგათაც მომხმარებელი შექმნის კონკრეტული ინტერესის კონკრეტულ თემას და შემდგომ მოითხოვს ერთჯერადად, რომ სხვა მომხმარებლებმა გადაიხადოს თანხა, რათა მონაწილეობა მიიღონ აუდიო ჩატში. ეს შეიძლება იყოს ერთჯერადი ან პირიქით გამოწერაზე იქნება, ანუ მომხმარებლებმა უნდა გამოიწეროს კონკრეტული ბლოგერის ჩატები და შემდგომ ამით ბლოგერი გამოიმუშავებს თანხას. კიდევ ერთი ფუნქცია, რომელიც დაემატება ფეისბუქს, ეს არის საუნდბაითები. საუნდბაითები, ეს არის მოკლე აუდიო კლიპები, რომლის შექმნასაც მომხმარებლები შეძლებენ და ამითაც ფეისბუქი აცხადებს, რომ ბლოგერები შეძლებენ ფულის თანხის გამომუშავებას. ის, რომ ფეისბუქი აპირებდა კლაბჰაუსის ანალოგის შექმნას, ჯერ კიდევ იანვარში იყო ცნობილი, მას შემდეგ, რაც კლაბჰაუსი პანდემიის პერიოდში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი და პოპულარული აპლიკაცია გახდა. კლაბჰაუსი, მოგეხსენებათ, ჯერჯერობით ხელმისაწვდომია მხოლოდ iOS-ის მომხმარებლებისთვის, ანუ იმათვის, ვისაც მხოლოდ iPhone-ი აქვთ, ხოლო უკვე ფეისბუქის live აუდიო რუმები ხელმისაწვდომი იქნება როგორც Android-ის მომხმარებლებისთვის, ისევე iOS-ის მომხმარებლებისთვის. Facebook-ის ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც Facebook-ი სხვა აპლიკაციების ფუნქციის ადაპტირებას აკეთებს Facebook-ზე, ასე მაგალითად Instagram-ზე 2020 წელს გაჩნდა Instagram Reels-ები, რომელიც ძალიან გავს ჩინურ აპლიკაცია TikTok-ს. სწორედ მსგავსი გადაწყვეტილებების გამო 2020 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა სავაჭრო კომისიამ Facebook-ი ანტიმონოპოლიური კანონის დარღვევაში დაადანაშაულა.